საქართველოს თავდაცვის ძალების ეროვნული გვარდიის მეოცე ტერიტორიული თავდაცვის ბრიგადის 203 ტერიტორიული თავდაცვის ბატალიონის რეზერვისტებმა სამხედრო ფიცი დადეს. ქვედანაყოფი პირველად ჩამოყალიბდა და შიდა ქართლის რეგიონის რეზერვისტებით დაკომპლექტდა. ფიცის დადების საზეიმო ცერემონიალი ოციაურის სამხედრო ბაზაზე გაიმართა. რეზერვისტების ინტენსიური საბრძოლო მომზადება წლის განმავლობაში 36-დან 45 დღემდე პერიოდს მოიცავს, რომელიც თანაბრად ნაწილდება 12 თვეზე. მომზადების კურსის მთავარი მიზანია რეზერვისტებისთვის ქვედანაყოფის საველე შეკრებებზე რეალური საბრძოლო უნარების შესწავლა. ტერიტორიული რეზერვის გავლის პერიოდში მოქალაქეები ისარგებლებენ სამედიცინო მომსახურებით, ასევე უზრუნველყოფილნი იქნებიან სოციალური და სამართლებრივი დაცვით. მათი ხელფასი წლის განმავლობაში 4218 ლარია. სარეზერვო სამსახურის ერთი კონტრაქტის შემდეგ სტუდენტებს სამხედრო სავალდებულო სამსახური გავლილად ჩაეთვლებათ. მიმდინარე წლის ოქტომბერში გორის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუმრად იმყოფებოდნენ თავდაცვის ძალების წარმომადგენლები, რომლებმაც სტუდენტებს გააცნეს ინფორმაცია პროექტის შესახებ, სარეზერვო პროგრამის შესახებ. ამ შეხვედრას ვესწრებოდი მეც, როგორც ერთ-ერთი ორგანიზატორი შეხვედრის და უნივერსიტეტის წარმომადგენელი. იმდენად მომხიბლავი და საინტერესო იყო ინფორმაცია, რომელიც სტუდენტებს გადაეცათ. 15 წუთში მივიღე გადაწყვეტილება, ჩავწერილიყავი რეზერვად. ძალიან ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროგრამა და მორგებულია ჩვენზე, როგორც სტუდენტებზე, ასევე დასაქმებულებზე. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა სწავლისა და მუშაობის პარალელურად ვემსახუროთ საქართველოს. დღეს შედგა საზეიმო ვითარებაში ფიცის დადების ცერემონია. მინდა აღვნიშნო, რომ რეზერვისტთა პირად შემადგენლობაში არის ძალიან მაღალი საბრძოლო სულისკვეთება და ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ მომენტში, როცა კი ამას ჩვენი ქვეყნის საჭიროება მოითხოვს, ვემსახუროთ ქვეყანას, როგორც საბრძოლო, ისე არასაბრძოლო ვითარებაში.